ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, უსმენთ რადიო მაესტროს, ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა. დღეს სტუდიაში მუშაობთ თამარ გლონტი და ანა ლაპიაშვილი. გადაცემის მეორე ნაწილის თემა არის გაფიცვა ტყიბულში. მაღაროელები უკვე მე-12 დღეა გაფიცულები არიან. დღეს მათ შეხვდა სახალხო დამცველი უჩანანუაშვილი, რომელიც რამდენიმე წუთში ისაუბრებს ჩვენს ეთერში. თუმცა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა დავით სერგენკომ დღეს განცხადებით მიმართა უჩანანუაშვილს, რომელმაც მოუწოდა, რომ უფრო ღრმა და დეტალურად ჩაიხედოს პროცესებში. ამის შესახებ სერგენკომ ჟურნალისტებს უკვე ხარობის ხდომის დასრულების შემდეგ განუცხადა, როდესაც სახალხო დამცველის განცხადებას გამოეხმაურა, რომლის მიხედვითაც ტყიბულის მაღაროში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით აუცილებელი ამოქმედეს სამხრივი კომისია. სერგენკო განმარტა, რომ სამხრივი კომისიის ფუნქცია არ არის კონკრეტული შრომითი დავების განხილვა, არამედ ეს არის პოლიტიკის და სტრატეგიის შემუშავებელი საბჭო, და სწორედ ამ თემებზე და კიდევ სხვა იქ განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრებს სახალხო დამცველი ჩვენს ეთერში. მოგესალმებით, ბატონო უჩა, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით. ბატონო ჩა, პირველ რიგში თავისთავად გითხავთ უახლეს ინფორმაციას. თქვენ რამდენთან ჩვენთვის არის ცნობილი, რამდენიმე წუთის წინ დაასრულეთ შეხვედრა მაღაროელებთან. თუ არის რამე შედეგი და თუ არის კომპრომისული ვარიანტი, რომელთან შესაძლოა გაფიცვა შეწყდეს და შესაბამისად აღდგეს როგორც შრომითი ხელშეკრულების პირობების შესრულება, ასევე მოხდეს მათი მოთხოვნების დაკმაყოფილება, რომელიც თავისთავად ამ შრომით ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული. თავარი შედეგი ალბათ არის ის, რომ რეალურად კომუნიკაცია დაიწყო მხარეების შეთანხმების თემაზე, რომ განეხილათ ყველა ეს საკითხები, რომელსაც გაფიცული მაღაროელები აყენებდნენ, და მნიშვნელოვანი ის, რომ ეს პროცესი დაიწყო სწორედ იყო კონკრეტულად საუბარი იმ მოთხოვნებზე, რომელიც გააჩნიათ გაფიცულებს, ასევე შედგათ რეალურად მედიაცია დაიწყო შრომის ჯანდაცვის და სოციალური დაცვის სამინისტროს წარმომადგენლებიც იმყოფებიან და ჩვენ წესდებით არ შეხვედრებს, სალყე იყო შეხვედრა როგორც ადმინისტრაციასთან, ასევე საგაფიცო კომიტეტთან, და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პროცესი დაიწყო და ორივე მხარე გარკვეული კომპრომისების მსგავსად არის, და ჩვენ რეალურად სწორედ ამ პროცესს შეუწყვეტ ხელი, რომ მომხდარიყო მაგიდასთან ამ საკითხების განხილვა, და ეს პროცესი დაიწყო. რა არის საკითხები, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ თითქმის უკვე შედგა შეთანხმება, არის საკითხები, რომელსაც შეიძლება გარკვეული დრო, მაგრამ ხელობაში მე ვფიქრობ, რომ პროცესი საკმაოდ პოზიტიურად ვითარდება, და ის, რომ იყო გარკვეული ხარვეზები კომუნიკაციაში, მათ შორის ამდენის განმავლობაში არ მოხდა ამ საკითხების განხილვა, მამას ამისათვის აღიარებს, რომ იყო გარკვეული ხარვეზები, და ამიტომაც რაღაც დაბიჯები გადაიდგა ის თვითონ, რომ ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით დაისახოს გეგმა და რაღაც მზაობა, რომ ლაპარაკებები გაგრძელდეს და კონკრეტულ შედეგამდე მივიდეს, რომელიც ასევე აისახება გარკვეული შეთანხმებით, და ეს შეთანხმება ალბათ მოხდება ამ შეთანხმების დოკუმენტად გაწერა და მასზე ხელი მოეწერება, რა თქმა უნდა ეს პროცესი უკვე დაწყებულია, რაც დავთავოთ, რა თქმა უნდა შესაძლებელია, რომ ეს ასე ვთქვათ ამ პროცესამდე მივედით უკვე. ბატონო უჩა, თქვენ ახსენეთ, რომ კონკრეტულ საკითხებზე მოხდა შეთანხმება. საინტერესოა, რა არის ეს საკითხები, რაზეც მოხდა შეთანხმება, და გარდა ამისა, როგორც თქვენგან სახალხო დამცველისგან საინტერესოა, იყო თუ არა და ქონდა თუ არა ადგილი შრომითი უფლებების დარღვევას. ეს არის ზოგადად მოთხოვნები, რაც გაფიცულებს გააჩნიათ, არის აბსოლუტურად ლეგიტიმური, მათ საკმაოდ მყარი არგუმენტებიც ჰქონდათ, და საუბარია იმაზე, რომ ეს პრობლემები არ არის დღეს შექმნილი, ეს არის ლენის განმავლობაში ჩამოყალიბებული, ასე ვთქვათ, მოგვარებელი პრობლემები, რომელიც აგროვილია და ამას ცდება მოგვარება, და ამას ადმინისტრაცია დაჟარებს, რომ ეს პრობლემები არის. საუბარი შეეხო უფლებებს, რომ კონკრეტული უფლებები, შრომითი უფლებები და იყოს დაცული. საუბარი არის ასე უსაფრთხოების წესებზე, რომელიც სამწუხაროდ არ არის ასევე გარანტირებული, და ასევე მოხდა შეთანხმება იმაზე, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალური ექსპერტების ჯგუფი უკვე მომავალ კვირაში ეწევა კომპანიას და მოახდენს აპლიკაციის ექსპერტირებას, თუ რამდენად არის დაცული სოფტვერების წესები და ზოგადად შრომის სოფტვერების საკითხების შესწავლა მოხდება დეტალურად და შესაბამის რეკომენდაციებიც მომზადდება. ასევე კონკრეტული საკითხები, რომელიც უკავშირდებოდა აპლიკაციის შრომითი უფლებების დარღვევის ფაქტებს და პირობებს, ამაზე მოხდა შეთანხმება. ასევე საუბარი არის იმაზე, რომ მოხდეს ანაზღაურება იმ პერიოდის, როდესაც 12 წლის განმავლობაში სამსახურეები უკვე გაფიცული და შესაბამისად რომ მოხდეს ამ პერიოდის ანაზღაურება და გარკვეული სანქციები, რომ იყოს აცილებული ადმინისტრაციის მხრიდან იმის გამო, რომ რეალურად სამსახურში აცხადებოდნენ. ანუ ამ მხრივ რაღაც საკითხებზე
არის კონკრეტული შედეგები ისეული, ასევე საფუძვლები, რომელიც ამჟამადაც გადაწყვეტის პროცესში მათ შორის ხელფასთან დაკავშირებით. ბატონო, ამ შემთხვევაში თქვენთან ხელფასზე ალბათ ვერ ვისაუბრებთ, უფრო მეტად სწორედ იმ სამუშაო პირობებთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი შეფასება. ეს არ შეეხება მხოლოდ ტყიბულის მაღაროს, ეს ძალიან ბევრ სხვა, ვთქვათ, საწარმოში და ქარხანაში არსებული პრობლემა არის. რუსთავშიც იყო რამდენიმე დღის წინ აქცია, სადაც დასაქმებულები შრომით პირობებს უჩიოდნენ, მათ შორის იმას, რომ მათ სიცოცხლეს ექმნება საფრთხე. ამ მიმართულებით თუ გაქვს თქვენ მოკვლევა ჩატარებული მომავალ კვირას, გასაგებია რომ შემოწმება, მაგრამ თუ არის საქართველოში ამ მიმართულებით დაცული უფლებები ადამიანების, რომლებიც მსგავსი რისკის მქონე სამუშაოებში არიან დასაქმებულები? ზოგადად ეს არის სერიოზული პრობლემა ქვეყანაში, სწორედ ამიტომაც ვიტყოდ ჩვენ, რომ უნდა არსებობდეს სპეციალური ორგანო, რომელიც პერიოდულად მოახდენს ინსპექტირებას ასეთ დაწესებულებების. ის პროგრამა, რომელიც შეიქმნა და რომელიც ასე ვთქვათ მომავალ კვირაში უკვე დაიწყებს საკრაფის მაისტერებას, სამწუხაროდ მისი უპირამოსლები საკმაოდ შეზღუდულია. მას არ შეუძლია შესვლა ყველა დაწესებულებას და ყველა საწარმოში, ანუ ნებართვა ან თუ არსებობს რა თქმა უნდა თანხმობა კონკრეტული კომპანიიდან, მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუძლია მას ჩაატაროს ინსპექტირება. ამ შემთხვევაში კარგია, რომ ეს თანხმობა არსებობს და ალბათ ეს უფრო ამას ხელი შეუწყობს მიმდინარე მოვლენებმა, მაგრამ მნიშვნელოვანია ის ასევე, რომ მას საერთო სამსახურის საჭიროება რამდენად დგას მთავრობამ შრომის ბაზრის ანალიზისთვის, საინფორმაციო სისტემის დანერგვისა და განვითარებისათვის სახელმწიფო პროგრამა დაამტკიცა და ამ მიმართულებით აპირებს, რომ იმუშაოს. არის თუ არა აუცილებელი ამ მიმართულებით დამატებით ის დრო? რა თქმა უნდა, არის და სწორედ ერთ-ერთი რეკომენდაცია, თავი რეკომენდაცია ჩვენი ბოლო ორი წლის განმავლობაში იყო სწორედ ის, რომ შრომის პირობებზე ზედამხედველობის ორგანოს, დამოუკიდებელ ორგანოს შექმნა მომხდარიყო, რომელიც სპეციალურად იყო საუბარი და ამ ორგანოს უნდა ქონოდა გარკვეული უფლებამოსილება, მათ შორის არამხოლოდ მონიტორინგის ჩატარების, არამედ გარკვეული სანქციების გატარების შესაძლებლობა სტუდი გარკვეული დარგების ზემოთ აღმოჩენებდა. სწორედ ვეფიქროთ, რომ წლების განმავლობაში ასეთი ინსპექცია არ არსებობდა და არ მომხდარა ინსპექტირება, არ მომხდარა ამ კუთხით შემოწმება ამ დაწესებულებების განსაკუთრებით რისკის კონტროლ დაწესებულებებში არ მომხდარა შრომის საფრთხეების შემოწმების. ამიტომაც ვეფიქროთ, რომ არის დაგროვილი საკმაოდ ბევრი პრობლემა ძალიან ბევრ დაწესებულებაში, ბევრ საწარმოში და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ეს პროცესი დაიწყოს, რაც თავი ასე ორგანო უნდა არსებობდეს, რომელსაც ფაქტიების განხორციელების შესაძლებლობა იქნება, თუ კი კონკრეტული დარღვევა იქნა აღმოჩენებული. თუ არ მოხდება ამ გამოსვლების მიჭება რომელიმე ორგანოსთვის, რა თქმა უნდა პრობლემები კიდევ უფრო გაიზრდებოდა. რაც დაუშვათ, დღეს არის პრობლემატური რეკურსია, ცოტა მოშლეს, რომ სხვა განაცხადება და ჩვენი ინფორმაციით ასეთი სამწუხარო რეალობა ნამდვილად არ შეიძლება. უსაფრთხოების და ფრთხილების პირობების დაცვის კუთხით სერიოზული პრობლემები არის ძალიან ბევრ დაწესებულებაში და ძალიან ბევრ საწარმოში და ამხრივ სახელმწიფოს პოლიტიკა ნამდვილად არის შესაძლებელი. ბატონოჩამ, თქვენ მოითხოვეთ, რომ ამოქმედებულიყო სამხრივი კომისია და დღეს ამასთან დაკავშირებით სერგენკომ გააკეთა განცხადება და აღნიშნა, რომ სამხრივი კომისიის ფუნქცია არ არის კონკრეტული შრომითი დავების განხილვა და ეს არის პოლიტიკის და სტრატეგიის შემუშავებელი საბჭო. რა იყო თქვენი არგუმენტაცია, როდესაც ასეთი ინიციატივით გამოხვედით? პირველი ის, რომ ზოგადად გაცხდება ტყიბულში დღეს და ეს დღე ის არ არის კონკრეტული და კერძო დავა დასახმებისა და დასახმებულებს შორის. აქ არის საუბარი კონკრეტულ პირობებზე, საუბარი არის იმაზე, რომ ინსპექტირება უნდა მოხდეს, საუბარი არის სწორედ შრომით პოლიტიკაზე ზოგადად, რომელიც საერთო არის როგორც ტყიბულისთვის, ასევე სხვა ბევრი ქალაქისთვის და ბევრი დაწესებულებისთვის. სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, ანუ სამხრივმა კომისიამ ის საკითხებზე უნდა იმსჯელოს, რომ როგორ მოხდეს თუნდაც ინსპექტირება, როგორ იყოს ეფექტური ამ საკითხების განხილვა. ანუ ეს ძალიან ბევრი თემა და საკითხი, რომელსაც გაფიცულები ითხოვენ პირდაპირ კავშირში არის სწორედ ეს თემატიკასთან, რომელიც უკავშირდება შრომით პოლიტიკას და ეს პოლიტიკა უნდა განსაზღვროს სწორედ, რა თქმა უნდა, სოციალური პარტნიორობის სამხრივმა კომისიამ. სწორედ ამაზე ჰქონდა საუბარი, რომ როდესაც არ ხდება ამ შეკრება ამ კომისიის და ფაქტია ის, რომ უკვე სამი წელია შექმნილია ასეთ კომისია, მაგრამ როგორც ჩვენ ცნობილია, მას მხოლოდ ერთი შეხვედრა თუ ორი შეხვედრა გაიმართა და რეალურად არ ამუშავებული. სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ ეს საკითხები სწორედ ამ ფორმატში უნდა იყოს განხილული, როგორც დასაქმებულების, ასევე რა თქმა უნდა შესაბამისი სტრუქტურების მონაწილეობით, სახელმწიფოს მონაწილეობით და დასაქმებულების და პროფკავშირებთან ერთად უნდა მოხდეს
გარკვეულ პოლიტიკაზე შეჯერება და სწორედ ამიტომაც უსვამთ ხალხს, რომ ასეთი განსაკუთრებულ ტრანსფერის დროს თავს იჩენს ის, რომ ქვეყანაში ერთიანი პოლიტიკა არ არსებობს და რაღაც საკითხებზე აუცილებელია ის სწორედ მსჯელობა, მათ შორის საკუთრივ კომისიის პარტიებში. და ეს საკითხები სწორედ მას უსვამს. სწორედაც რომ საკუთრივ კომისიის დემონსტრაცია განეკუთვნება და იქ არ არის რაღაც ძალიან ისეთი კერძო მოთხოვნები, რომელიც მხოლოდ ფიგურის კოდა კონკრეტულად საკმაყოფილოს არის დამახასიათებელი. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა სახალხო დამცველი უჩან ანუაშვილი, ამით კი გადაცემა რადიო აქტიური ზონა დღეს დასრულებულია. ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით ხვალ ზუსტად 18 საათზე. ნახვამდის. ეთერში იყო გადაცემა რადიო აქტიური ზონა, თამარ ღლონთთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად.